წმინდა გიორგის სახელობის ზედაეჭარის ტაძარი დღეს ოფიციალურად იკურთხა. ტაძრის კურთხევის ცერემონიას ადგილობრივების სიხარულით შეხვდნენ. ახალგაზრდა ტაძარში პირველი წირვა ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტმა გერასიმე მაღავლინა. ეს ტაძარი, რომელიც ჩვენი დიდი წმინდანის, ჩვენი ქვეყნის მფარველი წმინდა გიორგის სახელზე არის აშენებული, მოაქცევს ძალიან ბევრ ადამიანს, გზას გაუკვალავს ჩვენს ახალგაზრდებს, რომელსაც ეს ძალიან მეტად და რთულ ცხოვრებაში სჭირდებათ ნათელისა, ბნელისაგან განსხვავება, სიკეთისა, სიბოროტისაგან. და ფიქრობთ, რომ ყველა ქართული ეკლესია, ყველა ტაძარი ეს იქნება აღმავლობა, გაერთიანება ჩვენი ერისა და საზოგადოებისა და ულოცა ყველა იმ ადამიანს, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ ტაძრის მშენებლობაში, უპირველეს ყოვლისა მინდა მადლიერება გამოხატო ბატონი ვაჟამს მიმართ, რომელიც სულის ჩამდგმელი ბრძანდება და აღმშენებელი ამ ტაძრისა, იმ ადამიანებისა, ვინც მიიღეს მონაწილეობა და იმ ადამიანებისა, ვინც ამ ეკლესიაში ივლიან და ჩვენი ქვეყნის გაერთიანებისა, ჩვენი ქვეყნის აღმავლობისა და კეთილდღეობისათვის ილოცებთ. გვერდმა დააგლოცოთ, გაგახაროთ. ტაძარი რვა წლის განმავლობაში შენდებოდა. მისი დასრულება თითქმის ერთი წლის წინ მოხდა. ტაძრის კტიტორია ვაჟა თორდია, რომელიც წლებია საქართველოს ფარგლებს გარეთ მოღვაწეობს. სწორედ მის სახელს უკავშირდება ტაძრის აშენების იდეა. დღევანდელი დღე არის ღვთისნება, ღმერთისნება, მისი სურვილია და მე ბედნიერი ვარ, რომ აი ეს დღე დგადგა ჩემთვის. ეს გადაწყვეტილება მიღებული იყო ერთი 8 წლის უკან და დღეს ეს დამთავრდა თუ იწყება. ამ სოფლისათვის დღეს იწყება მშვენიერი დღე, აქ ხალხი მოდის იმედით და აქედან მიდის დარწმუნებული თავის იმედში მის რეალიზებაში. ამ სოფელში არასოდეს არ ყოფილა არც ტაძარი, არც სამრეკლო, არც უბრალოდ ზარიც არ იყო არცა ჩამოკიდებული, ამიტომ მართლაც განსაკუთრებული დღე არის ჩვენი სოფლის ისტორიაში დღევანდელი დღე. ტაძრის გახსნას ერი და ბერი ერთნაირად წელმობდა. რეული ქტიტორს ვაჟა თორდიას ამ კეთილის საქმისთვის მადლობას უხდიდა. დღეს კიდევ ერთი ტაძარი იკურთხა და შეემატა მართლმადიდებლურ სამყაროს, ეს გახლავთ ზედა ეწერის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი. ბუნებრივია, ეს არის ძალიან სასიხარულო ამბავი და ვფიქრობთ, რომ აი ამ ტაძარში ძალიან ბევრი სასიკეთო, საგანმანათლებლო და სასულიერო საქმე აღესრულება მომავალში. ეს არის ძალიან დიდი მადლი ყველა ცხოვრები ადამიანებისათვის, ეს არამარტო ამ სოფლისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, არამედ ჩვენი რაიონის მოსახლეობისათვის. ის ქველმოქმედება, ის უზარმაზარი სახსრების შრომა, რაც ჩადებული აქვს ამ ტაძრის აღმშენებლობაში ბატონ პანტიკო თორდიას, მინდა ვისარგებლო აი დღევანდელი დღით და მადლობა გადავუხადო მას არამარტო ჩემი სახელით, არამედ მთელი რაიონის და ჩემი სოფლის მოსახლეობის სახელით. დღეიდან ყოველ პირას ტაძარში წირვას მამა პავლე აღავლენს.